ნაკადი მომატებულია რო და რა ისახავს 20 საათში, იმიტომ რომ ნუ ადგილობის გამო მივიღეთ მხოლოდ 6 პაციენტი, რაც განთავისუფლდა ადგილი ფაქტიურად. ერთადერთი რაც საგონებლებოა ბავშვების ნაკადი, ესაც მივიღეთ სამი თვის ბავშვი ზუგდიდიდან. ბავშვები უკვე პრობლემა არის ადგილები და იმიტომ რომ აქტიურად წინა სექტემბრიდან ვარ ჩვენ COVID ცენტრი, იმდენი ბავშვი არ გაგვიტარებია გასულ წლებში, რაც ბოლო ორი სამ კვირაში გავატარეთ.